Kamer Jubat, Shabati Dadga, Lukira Dadga. Da, Ogon Gansakut Republikira, Auxilabeli Ari, Cartelebeers, Manes, Argamok Chesda, Mivesal Motimitrum, Usurut, Bzobis. Бедняри бзоба ехла, да, мама ушедац, правал гзис бзобис шестереба. Им дреса стаулиса, руца, мацховари, пактиврат, агияра, Иерусалимис мосахлеоба. Албат, цотара мухария картолепс исе, როგორც ბზობა, აღდგომა და ეს ძირითადი რელიგიური დღესასწაულები. გისურვებთ მრავალ ბზობას. გისურვებთ თქვენს, უსურვებ საქართველოს მომავალ თაობებს. Да, усурвеб ყველა იმ ადამიანს, რომელიც დღევანდელ დღეს ნებით თუ უნებლიეთ რაღაცით გაიხარებს და რაღაცა ენდომება. მიუხედავად ერთმანისა, ეზიარება რაღაცა ისეც, რომელიც მისთვისაც ამამაღლებელი იქნება და მისი ახლობლებისთვისაც. Ჩვენი საუბრის თემა ფაქტები არის, ფაქტების ანალიზი, კვირის ფაქტი აგერ ჩემ ფონზე ჩანს დასახელება და ალბათ ამ კვირის ფაქტებშიც უნდა ამოვარჩიო რაიმე ისეთი, რომელიც ყურადღებას იმსახურებს. ახლა თქვენ ყურადღებას ნაკლებად, თუმცა ბევრი მაყურებლისგან თბილი სიტყვები გავიგე ამ თემაზე, მაგრამ ჩემთვის ეს კვირა იმითაც იყო მნიშვნელოვანი, პირადად ჩემთვის, რომ 23 აპრილს დავიზროზე დაიბადა და მერე ამავე დღეს გარდაიცვალა ტარიელ საყორელიძე მამაჩემი. მისი გახსენება დღე გახსენებს ხოლმე ამ მოვლენას და ეს ჩემი პირადი, ასე ვთქვათ, კავშირი იყო ამ კვირასთან. ამ კვირაში პოლიტიკური მოვლენებიდან რამოდენიმე მიიქცია ყურადღება და ცალოთ მათ მოუძებნოთ საერთო მნიშვნელი და იმ საერთო მნიშვნელიდან ამოვიდეთ. ეს არის კვირიკაშვილის გამოსვლა და აირაის გამოკვლევები, ნუ როგორც გავრცელდა. საბოლოო სახით ჯერ არ გავრცელებულა, ანუ ოფიციალურად თვითონ აირაის არ გამორცელებია, მაგრამ პარტებმა გავრცელეს. ბუნებრივია, მათ თანაკვეთაზე საერთო მნიშვნელი ერთადერთი იქნება არჩევნების თემა. Да, არჩევნების თემა გახსნეს დღევანდელი საუბრის თემა, როგორც აირაისგან, ასე ვთქვათ, დაძრული ფაქტი. მეთვეთეს, რომ ძალიან ბევრი იჩენს ყურადღებას მომავალი არჩევნების მიმართ. თქვენს ეთერშიდაც, ანუ თქვენი ზარებით ხშირად მოწმობს ხოლმე ამას, კითხვა ჩნდება, რომ როგორი საარჩევნო პროცესი იქნება, უფრო სწორე, როგორი გადაწყვეტილება მიიღოს ადამიანმა. ბუნებრივია, ბევრს არ აქვს ჯერ ჩამოყალიბებული პოზიცია. საკმაოდ ადრეც არის პოზიციის ჩამოყალიბება და თან არც ისე იოლია პოზიციის ჩამოყალიბება ამ სიტუაციაში. Ну, მოგეხსენებათ, რატომაც
არც ერთი პოლიტიკური პარტია არ წოვებს ისეთ მომხიბლოს დაბეჭდილებას, რომ პოლიტიკური არჩევანს გიკარნახოს ადამიანს და ლამის მიგიყვანოს არჩევნო უბანზე და მიგაცემენოს ხმა. შენ უნდა ერთში. ეხლა თუ არ ვწდები ზარია ეთერში. Алло, გამარჯობათ. გამარჯობათ, გენცო. ბატონო, მე ესეთი შეკითხვა მაქვს. ბატონო. გაქვთ თუ არა ნანახი მოსკოვიდან იყო ლტვ მირზე გადაცემა მიხეილ სააკაშვილზე. რა აპრილს. არ მინახე ვენცო. 21 საათზე. ხო, არ მინახია. არ მინახავს. ბძანეთ თქვენ. ძალიან ცუდი. რა ვქნ. ბძანეთ თქვენ თვითონ რა შთაბეჭდილება დაგაქვთ. იმიტომ ნაჩვენებია იქ იმის ნაცმოძრაობის სახე და მათი უფროსის. უფროსის. ეს არის პოლიტიკური პარტია კი არა, ეს არის ბანდა. რომელსაც სათავეში ედგა ატამანი მიხეილ სააკაშვილი. როგორმე მოიძიეთ ეს და ხო შეიძლება დაბრუნება. და ნახეთ. შეიძლება დაბრუნება. მე ერთადერთი რეაქციის სახით რაც შეიძლება თქვენ ნათქვამზე მქონდეს, რომ მოსკოვის გადაცემის გარეშე მივიდა საქართველოს მოსახლეობა მაგდასკვნამდე და ამან ითამაშა გადამწყვეტი როლი 2012 წლის არჩევნებზე. არა იმდენად იმან, რომ პოლიტიკური ორიენტაცია არ მოსწონდათ ნაციონალების. Ну, რა ორიენტაცია იყო? ევროპისკენ წავიდეთ, წავიდეთ. არავინ არ იგამაცებ ამ ორიენტაციას განსაკუთრებით. მაგრამ ძირითადი უარი თუ შეიძლება ითქვას. ნაციონალებს უთხრეს სწორედ იმიტომ, რომ კრიმინალური დარღვევები იყო ძალიან ბევრი მათ მოღვაწეობაში. და ის რაც ახსენე ახლა მე დღეს კვირიკაშვილის თემას, ასე ვთქვათ, მიდევს როგორც კვირის ფაქტი, კვირიკაშვილის მოხსენება. მან კითხვებზე პასუხის დროს ერთ-ერთი კითხვაზე ეს უპასუხა სწორედ, რომ აი იმ საჩივრებს 2000 თუ არ ვცდები, თუ 4 იმ საჩივრებს რა უყოთო, როცა მას მიმართეს, რომ ეს პოლიტიკური დაპატიმრებებია. ის ათასობით საჩივარი ხო პოლიტიკური მოტივით დაწერილი საჩივარი არა? იქ სწორედ საჩივარი პროკურატურაში დაიწერა, იმიტომ რომ მოხდა უსამართლობა, თორემ პროკურატურა სხვა არ მემართავდა ადამიანები, რო არეგულებოდეს თავის მხარეს სამართალი. და აი ამდენი მარტო ეს მაჩვენებელი რო აიღო, ამდენი ამ რაოდენობის უსამართლობა მარტო იმათი, ვინც მიმართა. მე აღარ მომბობ გარდაცვლილები, მე აღარ მომბობ დაშავებულები, რომლების თაობაზე ასეთ დოკუმენტაცია არ არის. მარტო ეს ყოფა იმ დასკვნას, რომ ამ პოლიტიკურ გუნდს დამნაშავეთა გუნდი შეიძლება ეწოდოს. და მეთუმეტეს, რომ ეს გუნდი ბოდიშის მოხდას ამ დანაშაულობებზე არაპირებს და თუ მოიხსენიებს მათ მხოლოდ შეცდომა დაუში, თუ მოიხსენიებს ეს არ იყო შეცდომა. ზარი ეთერში. დიახ, მეც მინდა დავეთანხმო წინა გამომსვლელს, რომ ისინი იყვნენ ბანდა და ყველაფერს ცუდს აკეთებდნენ, თავისთავად ხადია. და მე მინდა ის დავფიქსირო, რომ ახლანდელი რა ქვია, ყველა ოპოზიციონერები გამოსვლელები ყველა ამბობს თავანს თავებზე, თავანს ტყუილებზე, ყველა არაფ ისინი არაფრის გამკეთებლები არ არიან, რა თქმა უნდა.
მე ყველა ვარიანტში ოცნებას მიცემ ხმას. რა თქმა უნდა, მაგენი არიან დღესდღეობით რაღაცის დამკეთებლები, საქართველოს მშველელები. მე მხოლოდ მათ ვენდობი, სხვას არავის და ყველას მოუწოდებ, რომ ასე მოიხსნენ. მე იმედი მაქვს ივანიშვილის, იმიტომ ის მოსულია იმისთვის, რომ მოვიდა, რომ როგორღაც საქართველოს უშველოს და ეს ბანდიტები მოაშორებს საქართველოს. დიდი მადლობა და ძალიან მომწონს კვირიკაშვილიც, რა თქმა უნდა მისი გამოსვლაც. ღარიბაშვილიც მომწონდა, რა თქმა უნდა, კვირიკაშვილი უფრო დიპლომატიურია და რა თქმა უნდა ასია საჭირო. და რა ვიცი, ვეთანხმები მათ ყველაფერში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, პირიქით. თქვენ პოზიციას დიდად ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ თქვენ უკვე კაფეო პოლიტიკური ორიენტაცია გამოაცხადეთ. დიდი მადლობა ასეთი გულახდილობისთვის. მხარსაგებამ თემაში, რომ კვირიკაშვილი მეც მომწონს ძალიან ესეთი მშვიდი, გაწონასწორებული და პრინციპში კარგი პოლიტიკოსია. ეხლა ის გამოსვლა ევროპარლამენტში, რომ ვახსენეთ, იქ სწორედ ერთ-ერთმა ანალიტიკოსმა, ერთად ვიყავით სტუდიაში და ძალიან გონება, ძალიან ზუსტად აღნიშნა, ის უყურებდა კვირიკაშვილის გამოსვლას. მე სამწუხაროდ ბევრი ლექციები მაქვს და ვერ ვახერხებ ხოლმე ბევრი რაიმე ნახვას და მიუთითა, რომ აი და მოხსენების ნაწილი რაც იყო, ნუ იქ იყვიო, კარგი მოხსენება იყო, მაგრამ იყვიო, რომ დაუწერენ და წაიკითხა, დაუწერეს და წაიკითხა. მაგრამ ზუსტად იმავე დონეს იყო, მერე კითხვა პასუხიო. ანუ იქ სადაც მომზადებელი ხარ და რა შეგეკითხებიან არავინ არ იცის. აი ეს თვისება კვირიკაშვილისა, რომ არიბნევა სიტუაციაში და პრინციპში მოკლე დროში პოულობს ხოლმე, სწორ ადგავს სწორ ნაბიჯს, პოულობს რა არის სწორი, მისასალმებელია. და ამავე პერიოდში გადადგა მან ასევე სწორი ნაბიჯი, სწორედ საპარლამენტო ასამბლეაზე წასვლის წინ მიიღო ახალგაზრდები, აუტორია 112 და ну საერთოდ ამ ახალგაზრდებთან ურთიერთობაში კვირიკაშვილმა საკმაოდ ბევრი კარგი თვისება გამოავლინა. ანუ არც ამბიციურობა გამოუხატავს, გადაწყვეტილების მიღების უნარიც მე აღმოჩნდა, რომ აქვს და მხარდაჭერის, იმ ადამიანთან მხარდაჭერის უნარი, რომლებიც მასზე ну ძალიან შორს არიან მისი სტატუსისგან და ფაქტიურად შეიძლებოდა საერთოდ არ მიექცია ყურადღება, არაფერი არ ავალდებულებდა მას. მაგრამ აი ახალგაზრდების მიმართ ასეთი ორიენტაცია, ახალგაზრდებზე ორიენტაცია აგრეთვე ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნო ფაქტი იყო, ავყევე ახლა თქვენს მოწოდებას. მაგრამ რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, საკმაოდ სერიოზული თემაა ნაციონალური მოძრაობა ამ მომავალი არჩევნებისთვის. ჩვენ აირაის გამოკვლევებით დავიწყეთ არჩევნებზე საუბარი და იქამდე გვილაპარაკია ამაზე, NDS გამოკვლევები იყო. ორივე გამოკვლევებში არის ერთ და იგივე რამ. ორივე გამოკვლევაში, თუმც სხვადასხვა ციფრებით, რაც თავისთავად საინტერესოა, ერთმანეთთან ძალიან ახლო არიან ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. NDS-თან ეს იყო 12 და თუ არ ვცდები 14%, თუ 15%, და აირაისთან ეს არის 19 და 20. ნუ ორივე შემთხვევაში უფრო მეტი მაინც ოცნებას აქვს, მაგრამ ახლა 19%-სა და 20%-ს შორის რეალურად არანაირი სხვაობა არ არის და განსხვავება და ლაპარაკი ღმერთის მომგვრელი.
Разве, да, ну, ძალიან დიდი ნაწილი ორივე გამოკვლევის მიხედვით, უფრო მეტი NDA-ში, NDA-ის გამოკვლევებში, ვიდრე AIRA-ის გამოკვლევებში, გადაუწყვეტელთა გუნდს მიეკუთვნება, არ, ну, მათ არ აქვს გადაწყვეტილი რასიზამენ არჩევნებს. Да, დღეს პასუხი აქვს, ну, დღეს რო კითხვა ხო სტანდარტია, დღეს რო არჩევნები იყოს, ვის მისცემდით ხმას? Да, ეს ადამიანები პასუხობენ, არ ვიცი. დღეს მათ არ იციან. Ну, პრინციპში ეს ადამიანებია გადაწყვეტენ, აი ეს ვინც დღეს არ იციან. ეს ადამიანები გადაწყვეტენ მომავალი არჩევნების ბედს. აქ არის ერთი ხიფათი, რომ ამ ადამიანებმა თუ ასე გააგრძელეს, არ ვიცი და არჩევნებამდე მივიდნენ, ამ არ ვიცით, ისინი ალბათ არ წავლენ არჩევნებზე და დარჩებიან სახლში. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ძალიან დიდია შანსი, რომ ქართულმა დაუშვათ ეს ციფრების სწორია. დაუშვათ, იმიტომ რომ მე არც ერთს ვენდობი, არც მეორეს. დაუშვათ ეს ციფრები სწორია. მაშინ ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობის შორის გადაწყდება ძირითადად ხმები და შეიძლება ნაციონალური მოძრაობა უფრო დიდი რაოდენობა ხმებით მოვიდეს. ეგ ერთი. თუ კი ადამიანები არ მევლენ არჩევნებს, უფრო მეტი რაოდენობა მანდატები აიღოს, ვიდრე დღეს. ისე რომ გადაწყვიტოს ქართულმა საზოგადოებამ და მიხვდეთ იმას, რომ ჩვენ მარტო მაშინ კი არ ვაძლევთ ხმას, როცა მივედით და ბიულეტენი შემოვხაზეთ, როცა საერთოდ არ მივედით. ესეც ასე ვთქვათ, პასიური ხმის მიცემაა, იმით რომ შენი არ მისვლით, გზა ეხსნება, ხელი შეეწყობა ვიღაც სხვა პარტიას. ანუ მნიშვნელი შემცირდება და პროცენტი დიდი გამოუვა ვიღაც სხვა პარტიას. ასე რომ თუ მივაძა ყველას გადახაზავს ადამიანი, მაინც უფრო სწორი გადაწყვეტილებაა, ვიდრე არ მისვლა. იმიტომ რომ მაშინ მნიშვნელის ზომა გაიზრდება. ახლა რა შეეხება კიდევ ერთ მომენტს, აი იმ გადაცემა გიხსენეთ, მე და ერთი ჩემი კოლეგა ძალიან ჭკვიანი ახალგაზრდა, მან აღნიშნა, ნუ კითხვა დასვა წამყვანმა, თქვენის აზრით რა შანსები აქვს დაუშვათ ნაციონალურ მოძრაობასო? არავითარიო მან მეუთითა. არ ვისურვებ და იქვე შევეკამათე ეთერში, მაგრამ საერთოდ არ ვისურვებდი, რომ ეს დამოკიდებულება გქონდეს. არ ვისურვებდი, რომ გქონდეს დამოკიდებულება ან იმისა, რომ ვიღაცა გაიმარჯვებს ჩვენი მონაწილეობის გარეშეც, ან ვიღაცა დამარცხდება ასევე ჩვენი მონაწილეობის გარეშეც. ორიოდე დღის წინ ელიევას ბაზრობაზე, ელიევას კი არა, ეს მშრალი ხიდის ბაზრობაზე მიყვარს სიარული, ჩიბუხს ვეწევი და იქ ხშირად არის ხომ ჩიბუხები და უფრო იაფი და ასე ჩავერ ჩამოვიარე, დროც მქონდა. და გამომეცნაურა ერთი ადამიანი, რომელიც დიდი ხანია, რომელსაც დიდი ხანია ვიცნობ, მაგრამ შემეკითხა ჯერ და მერე შემომეპასუხა და დავიწყეთ გამათი კერძოდ. Ну, მან გამოთქვა აზრი, რომელიც საკმაოდ ხშირად ტრიალებს, რომ ყველაფერი იწერება სადღაც. აი, ეხლა აზრეო მოსკოვში იწერებოდაო, ეხლა იწერებაო მაში ვაშინგტონშიო, რაც იქ გადაწყდება
ვინ უნდა გაიმარჯვოს, ის გაიმარჯვებს. არ ვისურვებდი, რომ ეს პოზიცია ასე მყარად ჰქონდეს. არ ვისურვებდი ბევრი მიზეზით, ჯერ ერთი არ მიმაჩნია, ახლა იმასაც შევეკამეთ და მაქვრივ, რატო გიკავეთ მეთქი პოზიცია. არ არის, არაფერი არ კარნახობს მაგას, რომ ასე იყო ხელჩაქნეული შენ საკუთარ თავსა და საკუთარ ქვეყანას. ბევრი რამით შეიძლება იყო ხელჩაქნეული, მაგრამ ხა რუსეთზე არის მიჯაჭული აფხაზები. ოღონდ ორჯერ გაიყვანეს კანდიდატურა, რომელიც მოსკოვს კრემლს არ უნდოდა, თავისი კანდიდატურა. აფხაზებს ამ პაზარა ერს რუსეთზე გაცილებით დამოკიდებულს, ვიდრე ჩვენ ვართ ამერიკაზე დამოკიდებული. თუ შეუძლია თავისი ნება გაიტანოს, ჩვენ რა შინაგანი უბადურობა გვჭირს ხოლმე, როცა აი ეს პოზიცია გვიკავია, რომ არაფრის მაქნესი არ ვართ. ზარია ეთერში. ალო. გისმენთ განაცხადს. გამარჯობათ. მოგესალმები ძალიან დიდი პატერის თემით. ძალიან სასიამოვნოა. ისეთ ძალიან ნერვიულობს და განვიცდით იმას, რომ ჩვენი იდეოლოგია საერთოდ აღარ არის ეროვნული. ჩვენი ტელევიზიები ხო საშინელ მარაზმს გადმოსცემენ. ესე იგი ხალხის დონე ისე დაბალ დონეზე დაიყვანეს უკვე მოსახლეობა, რომ თქვენ წარმოიდგინეთ, მიუხედავად იმისა, რომ ეკლესიებში დადის და ყველა ცდილობს, რომ ეკლესიური ცხოვრებით იცხოვროს, მაინც სულიერი ძალიან სიღატაკეა ერში. აი ეს გაუნათლებლობის რაღაც ძალიან მაღალი დონე დომინირებს უკვე ერში. თქვენ წარმოიდგინეთ, არის ხალხი, რომელიც ამბობს 25 წელია კომუნისტების შემდგომ, საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდგომ, ჩვენ თეატრში არ ყოფილვართ, გალერეაში არ ყოფილვართ, ნორმალური ფილმი არ გვინახია და ტელევიზიები რაღაც საშინელ ფილმებს აჩვენებენ, ისეთი დაბალი დონის ფილმებს აჩვენებენ, ეს ინდური ფილმები, თურქული ფილმები. ნუ არის ჩემს ახალგაზრდობაში, ჩვენ ამკადრულობდით ასეთ ფილმებს, არც უყურებდით, ისეთი მაღალი დონის ფილმებს აჩვენებდნენ. ეხლა კარგია, რომ მაესტროზე რუსულ ფილმებს აჩვენებენ და მართლა მაღალი დონის ფილმებია, გენიალური მსახიობები არიან და ცხოვრებისეული ფილმებია. კიდევ კაი, მაესტროზე ამას მაინც უყურებთ. ქართული ფილმები ხო საერთოდ ცენტრალურ ტელევიზიებში იგნორირებულია და ხალხის დონე ძალიან დაეცა. ეხლა მე ვხედავდი და უყურებდი ინდოეთიდან ჩამოსული მსახიობი როგორი ოვაციებით იღებდნენ, როგორი აი თითქოს რაღაც მაპატე და ხამებივით. ნუ არ ვიცი, ჩვენ ისეთი დონის მსახიობები ყავს ახალგაზრდობა, მარიცის აკაკი ხორავა ვინ იყო, შაბგულიძე ვინ იყო და ისეთი მსახიობები, თუნდაც ზურაყიფშიძე ავიღო, ჯინორი ავიღო. ეხლა რა აქვს ეხლა ამ ადამიანს ისეთი ან გარეგნობით, ან ისე რომ აი ისეთი ოვაციები, ცოტა ღირსება ხომ უნდა ქონდეს არა? ხომ არ შეიძლება ესე იმ ადამიანს ალბათ თვითონაც უკვირს. ნუ რა არის ეხლა ალენდელონი ხარ ჩამოსულა და ის რაღაც ისეთი მსოფლიო დონის კინო ვარსკვლავი ხო? საერთოდ ღირსება დავკარგეთ. მით უმეტეს ახალგაზრდებში არანაირი ღირსება აღარ არის, არანაირი ეროვნული იდეოლოგია აღარ არსებობს და ეხლა მე არ ვიცი, კიდე არცის ხელისუფლება ვარგა და არცის ხელისუფლება არ ვარგა, იმიტომ რომ ეროვნული საქმე საერთოდ არ კეთდება ქვეყანაში და მე გაოგნებული ვარ, ნუ თუ არ არის არჩევანი, ყავს ჩვენ პატრიოტული ძალები, პატრიოტული პარტიები, რატომ არ შეიძლება რომ ეს პატრიოტები არიციოთ, რომლებიც სააკაშვილის დროსაც იბრძოდნენ და ეროვნულები არიან, ეხლაც იბრძვიან და ეროვნულები არიან და ქართული უნდათ ყველაფერი იყოს? რატომ აი და მაინც ისე ოცნება უნდა ავირჩიოთ, როდესაც აი რა გააკეთეს ეხლა? არაფერი არ გაუკეთებიათ, ეროვნულს გულისხმობ ხო? რატომ არის ქართველი ხალხი ასეთი ჯიუტი, ასეთი პრინციპული და მერე არ მოსწონდა 10 წელი უთმენენ ყველა პრეზიდენტს და მერე უკვე აღარ მოსწონდა, მერე ლანძრავენ და არის შედალოჩულო უამრავ პატრიოტი ადამიანები, უამრავი ეროვნული და აირჩიე ეს ეროვნული ძალები. ან არ უნდა მივიდე, რატომ არ უნდა მიხვიდე? ახალგაზრდა ბიჭები შეეწირნენ, მათ შორის ჩემი ნათესები, ახლობლები აფხაზეთში, 20-21 წლის ბიჭები, შეყვარებულებიც კი არ ნახიათ ნორმალურად, ისე დავიდნენ ამ ქვეყნიდან, შვილებიც კი არ ყოლიათ. ეგ სამეჩაბლოში ბიჭებმა თავი აიფეთქეს ახალგაზრდა ბიჭებმა ლიმონკებით, ეგრეთ წოდებული ლიმონკებით და მტერს არ ჩაუვარდებითო. ხალხმა თავი შესწირა სამშობლოს. 80,000 ადამიანი ვაჟკაცი მარტო დაიკარგა აფხაზეთში, სამეჩაბლოში უამრავი ადამიანები.
და ნუ თუ რა არის, რომ წახვიდე ერთი 10 წუთი გამონახო დრო და შენ თუ არავინ არ მოგწონს, გადახაზო, როცა იცი რომ ქვეყნის ბედი წდება, შენი შვილის ბედი წდება, შენი თავი თუ არ გეწოდება და მაზოხისტი ხარ, შენი შვილი მაინც შეიცოდი, ამდენი შიმშილი, ამდენი უბედურებაში რომ არიან ეს ახალგაზრდები და მოიყვანე ნორმალური მთავრობა, რომელიც არც ამერიკის მონა იქნება, არც არავის მონა იქნება, როგორც ბელორუსიის პრეზიდენტი, მე ძალიან პატივს ვცემ. ეს ადამიანი იცავს თავისი ქვეყნის ინტერესებს და ძალიან კარგად არის და მაპატიეთ, მაგრამ აი ჩვენი თუნდაც პრემიერ-მინისტრი, ჩვენი ხელისუფლება ისე თავს იმცირებენ ამერიკის წინაშე და ისე ეხვეწებიან, გინდა თუ არა მიმიღე, მიმიღე და უკვე ყველა მასხარად გვიგდებს, არც ამერიკელი ზანოსონ თერი, რომელსაც ღირსება არ აქვს და თარიქი მეობა არ გააჩნია და არც მთავრობას ცემენ პატივს და არავინ არ ცემს ჩვენ პატივს, ყველა აბუჩად ზიგდებს, ყველა მასხარად ზიგდებს და რასაც უნდათ იმას აკეთებენ. როგორ შეიძლება ასე მასხარად აიგდო ამერიკელები, რომ მასხარად ზიგდებენ? კიდე არ ვიცი მე, დასავლური რა მოსწონთ, ან ამერიკის რა მოსწონთ, კულტურა მოსწონთ, ტრადიცია მოსწონთ, ისტორია მოსწონთ, გარეგნობა მოსწონთ, ხელოვნება, არაფერი ამ ადამიანებს არ გააჩნიათ უზნეობის გარდა. რატო ვიმცირებთ თავს? ამერიკელები აქეთ უნდა გვეხვეწებოდნენ, ჩვენ რო ჩვენ ვიყოთ მათი სტრატეგიული მოკავშირეები და არა ჩვენ მაპატე და არ უნდა ვეტენებოდეთ. ხო იმიტომ აბუჩად ვიგდებთ ყველა და რა არის ამდენი თავი დამცირება? ან ჩვენი პრემიერ-მინისტრი რატომ არის თავის ღირსებას რას ეხვეწება? ან ამ ნატოს და ან ამ ევროპას, ნუ რა უბედურებაა ეს? როდესაც უნდა ვიყოთ ასეთი უღირსებო. დიდი მადლობა. თქვენ მოსმენაში ერთი ადრე გამიჩნდა, იქნებ საინტერესო იქნებოდა, სწორედ ტელეფონის ზარებიდან შედგენილიყო ცალკე გადაცემები და მოსახლეობას უფრო ხშირად გაეგო თქვენი ხმა, თქვენი ნასათქმელი, იმდენად ბევრი თვალსაზრისით საყურადღებო რამ ბრძანეთ. ეხლა ზარია ისევ ეთერში და დაუბრუნდები თქვენ ჩემთვის ძალიან საინტერესო პოზიციას. მე ფიზიკურად ავადმყოფია და ყველა მთავრობა პატივისამცემს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღევანდელ მთავრობაზე გაბრაზებული ვარ. აი წამლების გაძურების მხრივ ჩემი წნევის სამალი ათლარად მიდულოდი სამფირფიტად, 7 ლარი მოემატა და 17 ლარი და 48 ვიხდი. არც ხო ეს შეიძლება? ძალიან კაცრი მთავრობა მოვიდა, ძალიან კაცრი. ლარი გაუფასულდა, სიძვირე გახდა, 100 ლარი პენსია მაქვს ავადმყოფობისა და 100 ლარი 10 მანეთის ფასი გახდა. არ უყურებენ გაჭირებას ეს ახალი მთავრობა? ყველა დაგებითი და უარყოფითი თვისებები ყველა მთავრობას აქვს, მაგრამ ამ მთავრობამაც გაგვანადგურა აღარნი და აფთიაქში შესვლა. არადა მე დეპრესიის სამლებსაც ავსავ ავათავა და რო არ ვიყიდო ალბათ ცოცხალი ვერ გადავრჩები. მიიღო ზომებიო პენსიონერებმა და გაჭირებულმა ხალხმა, პროდუქტიც ვიყიდოთ და სამლებიც ვიყიდოთ. ესეთი სიძვირეს ბატონი ბიძინა ვერ ახედა? მადლობ ნახვამდის. დიდი მადლობა. Ну, расац бзанებთ ალბათ უამრავი ადამიანი მოაწერს ხელს თქვენს ნათქვამზე. ისევ ზარია ეთერში. აცხადება ევროპისა და დასავლეთისა საერთოდ მე ჩვენ მანდე არ დადეს გონებამდე. თუ შეიძლება ხმამაღლა. შეიძლება სული უცოდინარობა რომ არ წარმოდგენ არ აქვს. არც ევროპაზე აქვს წარმოდგენა, არც საერთოდ ამერიკაზე ასეთ ადამიანებს. როგორ შეიძლება ასე ლანდროს 24 საათი რა კულტურის მქონე ხალხია, კაცო, ნუ საოცრება და მეცნიერები გნება. თუკი რამე შექმნა მეცნიერებაში არის დასავლეთიდან და ამერიკიდან და ნუ არ ვიცი ასე ეს ასე ნუ წარმოდგენი აღარ მაქვს რაჭის ამ ხალხს საერთოდ. რაჭი ეხება თურქული ფილმებიო, საბჭოთა კავშირის იყო ზუსტად ლეგენდა სიყვარულზე ვერიკვან ჯაფარზე თამაშობდა სპექტაკლში. ფილმის გადიოდა თურქული ფილმები, სანისაი ფილმები და ძალიან კარგადაც უყურებდა ხალხი. მოუღო ბოლო ამ ხალხმა ყველაფერს.
ინდურ ფენასაც შემონებით უყურებდა საბჭოთა კავშირისაც და არა იმასაც ხეა ახლა რუსულ ფენას უყურებ ეგ მაესტროზე უყურებ შარშან თუ კი რამე მანკიერება იყო იმ ჩემში იყო ისა აღწერილი და დაიღუპა ოჯახის უფროსი სუფთა ოჯახი იყო ერთადერთი და მოკვდა კაცი ამდენი საშნელების ყურებისგან ასე ხომ არ შეიძლება კაცო განავრცო და მარტო რუსეთი და მარტო არ ვიცი რა დიდი მადლობა მე იმას ვრჩები რომ მაყურებლების განცხადებებით და დიალოგებით მე მგონი კარგი იქნება რომ გამოქვეყნდეს იმდენად საინტერესო და რას თავარია თითოეულში ჭეშმარიტების მარცვალი არის და ამიტომ ერთმანეთის მიმართ ძალიან კრიტიკულები ნუ ვიქნებით გავარჩიოთ ხოლმე მაგალითად კალბატონმა ბრძანა რომ რა გვინდა ამ ამერიკასთან ხო ის თქვენ ვისთანაც კამათი გადაწყვიტეს იმ კალბატონის საყურადღებოდ ვიტყოდი რომ ამ 25 წლის განმავლობაში ყველაზე მეტი ფინანსური დახმარება და მატერიალური ის არაფინანსურიც ამერიკისგან გვაქვს მიღებული და წლები იყო ამერიკას რო ეს დახმარებები არ გამოეგზავნა საქართველოში შიმშილობა იქნებოდა რა გინდა ამ ამერიკისგან და მაშინ ვიყოთ მშიბრები გაუძლებს ქართველი მშიერად ყოფნას რა გვინდა რას ვეხვეწებით ნატო საქმეში ვეხვეწენო იყო ასეთი პოზიცია ხომ არა გვაქვს ცოტა ზედმე წარმოდგენა საკუთარ თავს კულტურაზე რომ ლაპარაკობთ ევროპისთვის გაცილებით უფრო გასაგებია კულტურის პრეტენზიები რო ქონდეს დაუშვათ საბერძნეთს ბერძნულ კულტურას ეფუძნება მთელი თანამედროვე ევროპული კულტურა. მაგრამ საბერძნეთს არავინ არ უწევს შეღავათს, იმიტომ რომ ძველი კულტურა აქ მაღალი. ყველა ქვეყნის მიმართ პრაგმატული დამოკიდებულება დღეს რა ხდება. დღეს რითი პასუხობს მოთხოვნებს. აპატეთ და დღევანდელი საქართველოს რითი გეჩვევებას მომხიბლელი მთელი მსოფლიოსთვის. მე არ ვარ იმის მომხრე და გეთანხმებით რომ სურო მათხოვარი იყო ღირსება უნდა ატარო. მაგრამ არ ვთქვი რომ ეს ღირსება საქართველოს წარმომადგენლებს სტილისტიკაში არ აქვთ. მაგრამ ისე მეორე მხრივ ხელში რო ვიღაცას უყურო გიწევს თქვენ რუსული ფილმები მოგწონთ მაგრამ რუსული ტანკიც მოგწონთ აკროა 60 კილომეტრში მეც მიმაჩნია რომ რუსული ხელოვნება საკმაოდ მაღალი დონის ხელოვნებაა ოღონდ ნუ ის არა რომელსაც მაესტრო გადმოცემს ტრადიციულად ნუ ლიტერატურა აქვს ბწყინვალე მართლა სამსახიობო სკოლა და კულტურა ჰქონდათ ბწყინვალე და ამ შემდეგ მაგრამ მოდით რა რუსეთზე ისიც ვთქვათ რომ ტანკები უდგას აქ და რეალურად კვირიკაშვილის სიტყვაშიც იყო ეგ რეალურად ოკუპირებული ქვეყანა ხარ ნახევრად ოკუპირებული მაგრამ ოკუპირებული გამარჯობა შემდეგ ზარი ახლა წერში გამარჯობა ბატონო რამა შაუმშვიდობის გამარჯობა იცით რა მაინტერესებს როდესაც თქვენ ბძანეთ არჩევნებზე მისული ხალხის შესახებ აი იმ ნაწილს რომელიც ხაზავს ყველა პარტიას არავის არ აძლევს ხო აი იმ რაოდენობას რატო არაცხადებენ ხოლმე იმ პროცენტს ესეც ხო რაღაცის მაჩვენებელია ესეც ხო მოსახლეობის პოზიციის მაჩვენებელია არასოდეს არ ხდება ალო
გაუქმებულებში ცხადდება. გაწყდა თქვენი საინტერესო იქნება. გაუქმებულებში ცხადდება, მაგრამ გავლენას ახდენს პროცენტების გამოთვლაზე ეს მაჩვენებელი. ზარი გაგრძელდა, მე მგონი. ალო. გისმენთ? ალო. გისმენთ, გენაც? მოგესალმებით. სალამი. გისმენთ? მე მაინც ამლებზე მინდა ზუსტად ლაპარაკი, რომ ქალბატონმა ილაპარაკა. ხო. ძალიან ცუდია ჩვენ მდგომარეობაში, მართალია გვეხმარება ჩვენი სარაქვია ამ წამლებზე რაღაც რაოდენობით, მაგრამ ექიმებთან რომ დავდივარ და იმდენ რეცეპტებზე წამლებს მიწერენ და იმდენ რაღაცაზე წამლებზე რომ მუშაობენ დღევანდელი ექიმები ერთ რეცეპტებზე უფრო სწორად, მაგი კიდე არ არის მიღებული. მერე გამოგიწერენ არასწორ რეცეპტებს წამლებს და მერე კი შეცვალა უნდა რაღაცები და აი ეს არ მომწონდა, ეს არ უნდა იყოს, ასე რომ ექიმები დამოკიდებული იყვნენ რეცეპტების წერაზე და არა ავანტყოფის განკურნებაზე. მადლობთ. რეცეპტი თუ არ გამოგიწეროთ, როგორ მოახერხებს განკურნებას? იმ რეცეპტში წერია წამალი. ნუ რახან წამალი ამოტივტივდა. კიდევ ერთ რამეს დავუმატებ, წინა წამლებზე ვინც წამოწია წამლების თემა, იმ მაყურებელმა ამნიშნეთ დაიწუნა დღევანდელი მთავრობა. მე გაგახსენებთ, რომ განკერძოება ჯანდაცვის მომსახურებისა შევარდნაძის დროს დაიწყო. კიდევ უფრო მძიმე სურათი შეიქმნა სააკაშვილის დროსაც და სერგიენკოს ერთ-ერთ დიდ დამსახურებად დღევანდელი ჯანდაცვის მინისტრისა მიიჩნება ის, რომ მან შემოიტანა ის ცვლილებები, რომელიც დღეს საშუალებას იძლევა, რომ ძიმე ავანტყოფს უშველო ადამიანმა ისე, რომ არ გაყიდოს საცხოვრებელი. ახლა ესეც დავინახოთ რა, როგორც იტყვიან, ქათამა წყალდალია და ცას შეხედაო. ის რაც არ გაწყობს, რო ხდება იქ ვიწყევლებით, მაგრამ რაც კარგი მოხდა, ისიც დავინახოთ, იქნებ და ბალანსდეს ეს განწყობილებები. და აი ეს ჯანმრთელობის დაცვის ეს გამოსწორების ნაბიჯები ამ ხელისუფლებამ გადადგა. ის რომ წამლები ძვირდება, ეს კიდე ცალკე თემაა. ამ ხელისუფლებამ ვერ მოახერხა ის, რომ მოევლო მონოპოლიებისთვის ფარმაკოლოგიურ ბაზარს. და ესაა ერთ-ერთი ცენტრალური მიზეზი იმისა, რომ ძალიან ბევრი პრობლემა ჯერ კიდევ მოუგვარებელია, მათ შორის ფასების პრობლემა. ანუ ამ ხელისუფლებას თავის მინუს, თავის ცოდვები ეყოფა. იმას ამ ცოდვებთან ერთად ის მაინც დავინახოთ, რაც მეტნაკლებად სწორედ გაკეთებულ. წამლების მერე დაუბრუნდები იმ თემას, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთის მიმართ დამოკიდებულებაში გამოიხატა ამ ზარებში, მაგრამ იქამდე რეკლამა ჩვენს ეთერში. განახლოთ ჩვენი საუბარი. რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, ნუ ფაქტიურად იმ ქალბატონთან გრძელდება დიალოგი. ამერიკა დავაკვირდეთ ერთ რამეს, ამერიკამ ხელი გაუმართა იაპონიას, გერმანიას, ოღონდ ისე, რომ ფაქტიურად მათი ოკუპირება არ გააკეთა. იაპონიაც ფეხზე დადგა და გერმანიაც და მისაი მისაშუალება ამერიკამ, რომ თავისი გზა თვითონ იპოვნონ. ზარია ისევ ეთერში. ბატონო რამაზ, გამარჯობათ. გილოცავთ დღევანდელ დღეს ხარებას. ბედნიერი იყავით, ჯანმრთელი იყავით. დიდი მადლობა.
განსაკუთრებით თქვენ ოჯახს მოუდიდეს პატივსაცემად, თქვენ მოდგმას და თქვენ წინაპრებს. დიდი მადლობა. სტეფან კალბატონი გამოვიდა, ქალიშვილი ყავს ამერიკაში და გასაგებია, რომ ამერიკაში არიან ბევრნი და იქიდან დახმარებას ეპოვებენ ნათესავებიდან, შვილებისაგან, ქალიშვილებისაგან ასე შემდეგ. მაგრამ არავის არ გვეხატება გულზე, რუსი თქვენ კარგად იცით. მაგათი ლიტერატურა, ლიტერატურის გაზა და ფილმების გარდა ჩვენ არაფერი არ მოგწონდა. ხო, განსაკუთრებით ეს სამხედრო სანამ აქ საქმე. თორე ისე რუსი ინტელიგენცია ცნობილია და ნურავენ უმიედრება. ეხლა რა ხდება? მაგრამ აგერ გვერდერო ტანკია გამზადებული და საქოქად, ისიც გაიხსენონ, იმიტომ რომ ვაი თუ ქალიშვილის გამოგზავნილი ფულები ვერ მოასწრონ იმის შეჭმა, მერე რა ეშველებათ? ხო არ გონიათ, რომ მე პირჯვარს ვიზე რუსი არავითარ შემთხვევაში? ძალიან გახარებული ვიყავი, როდესაც გამოვიყავით და უბედნიერესად მიმაჩნდა ჩემი თავი, მაგრამ გავიდა 25 წელიწადი და დავინახეთ, ესე იგი ყველაფერი. ხო, აგერ დგას რუსის ტანკი. შეგიძლია გახვიდე და 10 კილომეტრში და 15 კილომეტრში ნახავ იმათ. ისინი უკან ხელცარიელი არ წავლენ არავითარ შემთხვევაში. რუსი ჩექმა უკან ხელცარიელი არ წასულა ჯერ. ერთი დაასახელონ ქვეყანა, სად წააგეს ომი რუსეთმა. თუ სადმე ნაპოლეონი იყო ერთი მსოფლიო დამპყრობელი და იმასაც კი რა უქნეს. ხო და არ ვიცი ხა როგორ გითხრათ, გერმანიას რა უქნეს? და რომელი ერთი ჩამოითო, უნდა ჩამოთვალოს გასმა. არ ვიცი, არ ვიცი. აგერ არის, ნუ გამა არ წავა ხელცარიელი და გადაგივლის ყველაფერს და დაგჭება გვერდზე დოლარი. რა ვიცი, აბა, რა გითხრათ. არავის არ არავინ არ იყო ალბათ ისეთი გახარებული, ასე მიმაჩნდა მე, რომ გამოვეყავით. მაგრამ დღეს ძალიან შეშინებული ვარ. კარგად დაანდებოდით ბატონო რამას. ბედნიერად გენაცო. ოღონ შეშინებული ნუ იქნებით. შეში ცუდი მრჩეველია. 25 წლის წინ გამოვეყავითო ბრძანეთ. არაფერს არ გამომყოფილვარ, საბჭოთა კავშირი დაიშალა უბრალოდ. ბელოვეჟის ხელშეკრულება გულისხმობდა, რომ რუსეთმაც და ბელორუსიამ და უკრაინამ ხელი მოაწერეს, რომ გაუქმებულია საბჭოთა კავშირი. ეს რო არ მომხდარიყო ჩვენ აღიარებას, დამოუკიდებლობის აღიარებას, რა ბედი ეწეოდა კიდე კაცმა არის. ამიტომ ნუ დავიბრალებთ იმას, რომ არიქა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ცალკე უნდა გვეცხოვრა. მიუხედავად იმისა, რომ ხალხი იყო ბედნიერი ამ გადაწყვეტილებით. ზარია ეთერში. ალო, გისმენთ გენცო? ბატონო რამა, ვიცით რა, ჩემმა პოლემიკამ დიალოგმა დიდი აჟიოტაჟი გამოიტანა, გამოიწვია და თქვენც გამკითხეთ, მაგრამ მე ამას არ მეთანხმები, რადგან ეს ჩემი აზრია. საქართველოსი ძალიან ბევრს მოსწონს რუსეთი, რადგან როდესაც მოახდინეს შედარება ამერიკასა და რუსეთ შორის, ხალხს ისე უნდა რუსეთთან ურთიერთობა. და რაც შეეხება თქვენ ბრძანეთ, რომ ტანკებია, აი ტანკები რომ არიყოს, თვითონ სააკაშვილი ამბობდა, მე როდესაც შეხვდი პუტინს სამჯერ, პუტინი ყოველთვის მეუბნებოდა ნატოს ტანკებს და ჯარებს მოდააყენებ ჩემ საზღვარზე და სამაჩაბლოდ და აფხაზეთიც იყო შენი და ყოველთვის ამბობდა სააკაშვილი, რომ მე ნატოს არ გავცვლი აფხაზეთში და სამაჩაბლოშიო. ამიტომ იცით რა, ის ტანკები რომ დგას, არიყო აგრე ხო ამდენი ტანკები და ამდენი დაძაბული ურთიერთობა საქართველოსა და რუსეთის ისტორიაში არასოდეს არ ყოფილა. ეს სწორედ იმის ბრალია და ამაში როგორ ამთხუნებთ თქვენ რუსეთ და რუსეთის ხელისუფლებას თავის ტერიტორიებს იცავს. თქვენ ახლა მტრის ტანკები და ჯარები მოგიყენონ და იქ გამათონ მთელი ეს რო იყიან სამხედრო ისინი გაიმართოს, შეჯიბრებები და აღლუმები და ათასი უბედურება, თქვენ აგესიამოვნებოდათ რუსეთმა და ის თავის საზღვრები. მე რუსეთს კი არ ვიცა, მე ჩემი ტერიტორიას ვიცავ და ჩემი ქვეყანა მაინტერესებს, რომ გამტარებული და ესეთი გაუგნებული რუსეთი, პუტინი გამოდის და ამბობს თუ ნატოს ჯარები შემოვა და ჩემ საზღვარზე დადგება, მე ნიტო ეფუფლებას გამოვიყენო ატომი, ხო? აი ამაშია საქმე და 25 წ
წლის წინ ამერიკა ჩვენ არაფერს არ გვაჭმევდა, მაგრამ ჩვენ ვიყავით უმდიდრესი ქვეყანა მთელს ევროპაში. ისეთი მდიდარი როგორიც საქართველო იყო, მე ამერიკის ხმას ყოველთვის მუსმენდი და ძალიან გატაცებული ვიყავი დასავლური კულტურითაც და ამერიკიდან დაინტერესებული ვიყავი, მაგრამ აი ის რაც ახლა ხდება საქართველოში, ხა ადამიანები ერთ ცალ სტაფილოს ყიდულობენ, ერთ ცალ ხალხს ყიდულობენ, ერთ ცალ კაცობრიობას ყიდულობენ და ხალხი, ქართველი ადამიანები ნაგარში იქეკებიან. არ იყო ამერიკა, მაგრამ ჩვენ უმდიდრესი ქვეყანა ვიყავით და ყველაზე ძლიერი ალ ევროპაშიც და მსოფლიოშიც. ისეთი ჩაცმულები დადიოდნენ ხალხი და მე მახსოვს ჩვენ სტუდენტობის დროს სტუდენტები ბრილიანტებით ბრილიანტები ეკეთა და ისე დადიოდნენ და ეხლა ეს დახეული ჯინსები რომ არიყოს მოდანში ამ ჩვენ საწყო სტუდენტებს რა ეშველებოდათ. ღამე ბავშვები ათენებენ, მუშაობენ ლექციებზე, ზინავთ ბავშვებს ლექციებზე, ისე წვალობენ, რომ ფული გადაიხადონ და რა დღეში არიან ახალგაზრდობა, მშიერი დადის ახალგაზრდობა, როგორი დათრგუნულები და დაბეჭდილები არიან და ჩვენმა თაობამ საბჭოთა კავშირი დაანგრია, საბჭოთა კავშირი, ხო, ისეთი ეროვნული თაობა გვყავდა, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა ღირსება და ჩვენ ვიზრდებოდით ღირსეულ და განათლებულ საქართველოში. მეცით რა, ამიტომ მე ძალიან ნუ შევავთ პოლემიკაში და ჩემს განჯაში. ეკალბატონი ყოველთვის გამოდის, არის ზვიადისტი და მე საერთოდ ზვიადის ზოგჯერ გამიკრიტიკებიან და ყოველთვის მლანძღავს, ჩემს მიმართ არის ძალიან ანტაგონისტურად განწყობილი და რუსავიდან არის ეკალბატონი და სული ლანძღება და მაყენებს შეურაცხყოფას და თუ მაგას ძალიან მოსწონს ის, რომ ამერიკაში ქალები ქალებს კოცნიან, 80 წლის ქალები შვილიშვილებთან თანდასწრებით, ლესბოსელები ერთმანეთს და მამაკაცები ერთმანეთს კოცნიან, 80 წლის მამაკაცები, ამის შესახებ ძალიან ბევრი იყო ფილები აჩვენეს ტელევიზიაში და იქ мама პადრე ჯვარს წერს მოხუც მამაკაცებს როგორ ყოცნიან ერთმანეთს ფუჩებში. ყავდეს ბატონო ასეთი ამერიკა და წავიდეს და იქ ცხოვრობს და მე ჩემ მეზობელთან მინდა მქონდეს ნორმალური ურთიერთობა, რადგან ქართველ კაცს თქვა მეზობელო კარისაო სინათლე ხარ თვალისაო და აღარ მინდა ვიყო ასეთ უბედურებაში და ვისა ძალიან მოსწონს ლესბოსელები, ჰომოსექსუალისტები და გარყვნილები და ქუჩა შიშველი სიარული და ფეხების მაგიდაზე დადება და გარყვნილება და გაუნათლებლობა იცხოვროს ბატონო ამერიკაში და ჩემს კრიტიკას თავი დაანებოს. დიდბოლში მე არ ვიცოდი მაყურებლებს შორის რა ურთიერთობაა, თუ ეთერის ხმით უკვე ცნობთ ერთმანეთს და რაღაც ტრადიცია გაქვთ. ამის ხარჯზე ნუ ამ ეთერის ხარჯზე ნუ გააგრძელებს მაინდამაინც, ალბათ არის კიდე სხვა საშუალება. მოვიდა ისე ბზარი. გისმენთ? გამარჯობათ. ბატონ რამას, თქვენ ამას წინათ იყავით ობიექტივის ეთერში, მგონი ქალბატონ ინო რატიშვილთან და მაშინ ასეთი საკითხი დაისა ქართველი ხალხის შესახებ. სწორად მახსოვს და თქვენ თქვით რომ ბევრი რამე ავიწყდებაო ხალხსო. სამწუხაროდო და ასეა და ასეო და ესეც არის, მე მინდა გითხრათ რომ ბევრი რამე კერა საერთოდ არაფერიც არ გვავიწყდება ხოლმე და გაგახსენებთ ერთ, აი როდესაც მოხდა 2008 აგვისტოს ომი და იმის შემდგომ რუსეთმა აღიარა სამხრეთ ოსეთისა და ასე ვთქვათ და აფხაზეთის დამოუკიდებლობა, თქვენ სწორედ ორი დღით ადრე თქვით რომ არავითარ შემთხვევაში რუსეთი არ აღიარებსო მათ დამოუკიდებლობას და აღიარებს და ეს არ დაგვიწყებია უკაცრავად ესე და ლაპარაკობთ. პირიქით თქვენ რო არ გეტყვით. ისიც და ეხლა ქალბატონები რო შემოდიან ეთერში და იდეალურად სახავენ საბჭოთა კავშირს ან ამერიკას ან რუსეთს ან ერთს ან მეორეს, აი რაღაც ოქროს შუალედი გვაქვს მოსაძებნი ჩვენ, თორე ახლა ჩვენ რო ბრილიანტებით დავდოდეს საბჭოთა კავშირის დროს, ესე არ იყო ნამდვილად, ზოგი დადიოდა, ზოგი არ დადიოდა, გახეხილი ჯინსები მაშინ ძალიან მოდაში იყო და ხა დახეული ჯინსები თუ ახლა იყო, მაშინ გახეხილი ჯინსები იყო, სპეციალურად გახეხავდნენ ხოლმე, ასე თქვათ იუმორით და კიდევ ბევრი რამ იყო ისეთი. ხა ჩვენ რო ძალიან კარგად ცხოვრობდით, როგორ ცხოვრობდით ჩვენ კარგად, რომ ხალხი ტყუილზე აგებული იმით ცხოვრობდა, ასე თქვათ შემოსავლებით, ყველას თითქმის დამატებითი შემოსავლი ჰქონდა, შავი ბუღალტერია რომ იყო და ასე შემდეგ და აი ის მისი ბრალიც მგონია რომ ძალიან დიდი ხანია ჩვენ უზნეოდ ცხოვრობთ და
ეს აი ბოლო პერიოდებში განსაკუთრებით გამოიჭყავდა რაღაც თითქოს ადამიანის ცხოვრება ასეთი უნდა იყოს, რომ ერთს ამბობდეს, მეორეს ფიქრობდეს, მესამეს აკეთებდეს, ეს ჩვეულებრივ მოვლენად გვექცა და ასე მგონია, რომ აი მაშინდელი დროიდან მოდის ასე და მოდის. ეს ყოველთვის კი იყო ეპოქების ყველა ეპოქაში, მაგრამ განსაკუთრებით აი საბჭოთა კავშირის პერიოდში იყო ასე რაღაცნაირად მიღებული. ხო გვახსოვს ეს სიყრილობები, ეს ყველაფერი, ხუთლედები, ტყუილი, ხილისწვენებით და პარსი სპეციალური ღვინოები, გარდამავალი დროშები, ჩრდილოეთიდან ამომავალი მზე და ყველაფერი. ახლა ეს ამერიკაც იდეალისტ რო წარმოვიდგინე და ესეთი არ გამოდგა კერა და პირიქით ყველაფერი, დავიბენით ძალიან და ახლა რუსეთი მოგვეჩვენა შედარებითია ხომ ყველაფერი კარგად. კიდე ბატონო რამას ერთად გაგახსენებთ, აი წინა გადაცემაში ესმა ქალბატონმა ზოგონი წეღანაც დარეკა იმან ბოროდინოს ბრძოლის თავარსარლად სუვოროვი მოიხსენე თქვენ, მე მგონი არ გაუხერხვეთ კეთილი ბრძანდებით და კუტუზოვი იყო ამ დროს თავარსარდალი ბოროდინოს ბრძოლის დროს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, რომ მომისმინეთ. როგორ გეკადრებათ პირიქით, მე მადლობა, რომ მაპადეთ შემომეშველეთ თქო ვიტყვი, იმიტომ რომ ნამდვილად ვერ გავიზიარებ იმას, რომ 25 წელი ცუდი 25 წელია და იქამდე კარგი 70 წელი იყო. გეთანხმებით, უდავოდ იმაში, რომ ის 70 წელი საბჭოთა სისტემაში კარგად ცხოვრობდით, იმიტომ რომ ქურდობდით. ქურდობდით არა მარტო ისე, რომ შავი ბუღალტერია და ის რაც თქვენ ბძანეთ. არა, ვქურდობდით იმ თვალსაზრისითაც, რომ საქართველო თავის შემოსავლებით, შემოსავლების შესაბამისად არ ცხოვრობდა. რკინა, ხე და ნავთობი ყველაფერი შემოგვიდოდა რუსეთიდან. აქედან უშვებდით სოფლის მეურნეობის პროდუქტებს. ეს ერთმანეთის წონადი ვაჭრობა არ არის. ისე რომ ფაქტურა ჩვენ ვიღებდით იმაზე მეც, ვიდრე ვიმსახურებდით. ეხლა ხო მივხვდით, რომ არა ბევრი არაფერი გაგვაჩნდა. არ გვინდა ამერიკა, ეხლა ხო მივხვდით, რომ ძალაც არ გაგვაჩნია, საიმისოთ, რომ სერიოზული დაპირისპირების დროს თავი დავიცვათ. ვიღაცამ ხო უნდა დაგიცვას. ერეკლე მეორეს ებრძოდნენ, რუსეთი არ გინდა, ჩვენ თვითონ დავიცავთო. ვერ დაიცვა იმ საწყალმა ერეკლემეს თვითონ. შემდეგ ისტორიულადაც და აღმოჩნდა საბჭოთა კავშირში. პრინციპში კი, ერეკლეს პერიოდისთვის სწორი გადაწყვეტილება იყო, ქართველობა ფაქტიურად იკარგებოდა. ჩემამდე ამ სტუდიაში ორი შესანიშნავი ქართველი იჯდა, ბატონი გურაბი და ბატონი ზურაბი, მაგრამ შევეკამათები ხო ბატონ გურამს, რომ ნუ მან თქვა სტუდიაში ბოლოს ხანს მოუსწარი, რომ ნუ იმედი მაქვს ღმერთი გადაგვარჩენსო. აი ერეკლეს პერიოდის საქართველო მიუთითებს, რომ ღმერთი არ გადაგარჩენს ყოველ უბრალოდ. უკვე ამოწყვეტაზე იყო ერი. და ეს ნაბიჯი ფაქტურად ფიზიკური გადარჩენისთვის გადადგა ერეკლე. ასე რომ თვითონ ერზე არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა. დღეს მით უმეტეს, როდესაც ხელისუფალს ხალხი ირჩევს და არა მემკვიდრეობით არავის არ ერგება, ანუ თითოეული მოქალაქე ხდება ხელისუფლებაზე პასუხისგებელი. ამიტომ იმ ქალბატონს, რომელსაც ამდენს ვეკამათებით რუსეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებზე, მთლიანად ვეთანხმები იმითი, რომ არჩევნებზე მოსვლა ჩათვალა აუცილებლად და გაიხსენა საქართველოს დამოუკიდებლობას, რამდენი ადამიანი შეეწირა, ახალგაზრდა შეეწირა. სათუარეფერი ამსახელებთან ვართ ვალდებული, რომ ეს დამოუკიდებლობა ვატაროთ და მივიტანოთ შემდეგ თაობამდე. ეხლა რა შეეხება თქვენი ბოლოზარის იმას, მართალი ბრძანდებით. მე ნამდვილად არ მეგონა ორი რამ. მე ვამატებ ჩემ
პროგნოზის შეცდომებს თქვენ განმოხსენებულს. ერთი ის რაც თქვენ ახსენეთ, რომ რუსეთი აღიარებდა აფხაზეთსა ოსეთს. და არ მეგონა იმიტომ, რომ ძალიან წამგებია მე სუბოდის სიხთიდან ბევრი წლის განმავლობაში იხდიან დღესაც, როცა ახსენებენ, რომ სხვა გზა არ ქონდა და ამ შემდეგ, იმიტომ რომ წამგებიანია რუსეთისთვის ეს აღიარება და არ მეგონა რომ ამაზე წავედოთ. ლოგიკიდან გამომდინარე არ მეგონა. ამავე დროს არ მეგონა რომ ამერიკა ხელს შეუწყობდა და უშოთ შევარდნაძის გადაგდებას და აი ამ რეფორმატორების მოსვლას, იმიტომ რომ წამგებიანი იყო ეს ნაბიჯი ამერიკისთვის. რიგი მიზეზების გამო იქ ადვილია მიხვდე მიზეზებს, უბრალოდ ბიოგრაფიაში უნდა ჩაიხედო სააკაშვილისა და გასაგები იქნება. მაგრამ წავიდა ამაზე ამერიკა, ისე რომ მე პროგნოზები მეშლება, სამწუხაროდ ყოველთვის სწორი ვერ გამოვდივარ. ზარია ისევ ეთერში. შარამშვიდობისას ბატონო რამაც, გილოცავ დღევანდელ დღეს, სულ კარგად იყავით და ჩამწელად იყავით. გილოცავ ქართული არხი თანამშრომლებს ყველას ულოცავ. ბატონო რამაც, რა უნდა თქვათ, მე ამ მთავრობას არ ვეხები, პოლიტიკა ჩემთან შორსაა. ამას თქვათ, ჩანდათ ის უფროსზე ძალიან მადლობელი ვარ. ფოთიდან გირეკავს მანანა ფერაია 63 წლით ქალბატონი. ჩემ მადლობელი ვარ ამ მთავრობისგან. მუნიციპალიტეტიდან ქალაქფოთის მერიიდან, მაგრამ რა ფოთიკი, თქვენი აქცია მინდა მოისმინოს პრეზიდენტმა, კვირიკაშვილმა, ჩემი შვილი აფხაზეთში მოხვდა. 9 აპრილის გზაფის გაიგუდა. მერე აფხაზეთში მოხვდა, ოსეთში მოხვდა. ხოდა რა იქნება, მე ფერის გაუგზავნი ახლა მე მაგ თავდაცვის მინისტრის კვირიკაშვილის რობერტი ჯახია, კვირიკაშვილის და პრეზიდენტ რომ ფერის გაუგზავნი ჩამოვა თბილისში, ყური ჩალი და ჩალყოფის მენა არ აქვს, თვაში ცოტა კრიტოსების ქსნის არ აქვს, ვენე დავეგენი. ხოდა ძალიან მთხრო ამ პრეზიდენტს, თქვენ კიდოთხოთ რომ მოაქციო ყურადღება ბინას თხოვს თბილისის და თხოვ აფხაზეთში როგორც დაჭრილი პენსიას. ძალიან მთხრობ რამაც, მე აღარ ჩემი ქალაქის მერმა რა უნდა გააკეთოს, ეს არ ეკუთის ჩვენ მერს, რასაც ეკუთის ყველა მეხმარება, ყველანაირად ჩემი ხომ არ კომპიუტერში ჩანდა როგორც ნებჯოლი რობერტი ჯახია. სულ დიდი მადლობა ამ პერსას როგორც მეჩვენა. თქვენი გულისკივილი აბსოლუტურად ბუნებრივია რომ არსებობს და ну имеде викониот ро ай ეს ამ ეთერში დაძახილი იპოვის თავის ადრესატებს. მე სამწუხაროდ არ ვარ მაგ სურვილის ადრესატი, არაფერი არ შემიძლია გარდა იმისა რომ სადღაც სხვა გადაცემაში კიდე შეიძლება ტირაჟირება გაუკეთო თქვენ პრობლემას, თორემ თავისავად ის რომ თქვენ ამ ეთერში განაცხადეთ შეიძლება აღმოჩნდეს ხელისშემწყობი იმისა разведас თქვენ რასაც თქვენ ჩივით და ნახოთ იქნებ ასეთი რაკურსი აიღოს მსმენ გამო ასეთი ექო ნახოს თქვენ მაგ გამოსვლა ზარია ეთერში გამარჯობა ალო გისმენთ ისმის გამარჯობა საერთოდ გამარჯობა ალო გისმენთ ისმის ეს ბატონო რამაც ამ მეტყაკეთ ხაისა ამერიკელები ასე ვიზამდნენ დახმარებას ამ ამერიკელებმა არ იყო შევარდნაძე პატრიოტა რომ გამოგიცხადეს ბეიკერმა და გერშლერმა ხო ევროპამ კიდე
და ზვიად გამსახურდიეს დიქტატორს და არა დემოკრატიულობდნენ და შევარნაძე პატრიოტი იყო და დემოკრატიული. ხო. და მეგობარი მერე დამნაშავეზე უდანაშაულო არიან და როგორ არიან ჩვენი მეგობრები, აი ეს გაინტერესებს. ხო. მე ერთ რამე არ მესმის. ხოლოდ შევარნაძეს და ზვიად გამსახურდიეს შორის არჩევანით დავასკვნათ მეგობარია თუ მტერი ქვეყანა თვითონ ქვეყნის ბედი არ გაინტერესებს პასუხს ალბათ ვერ მივიღებ გაწყდა უკვე ხაზი მაგრამ თავისთავად ეს პოზიცია გაუგებარ ამერიკა მიუღებელია იმიტომ მიუხედავად იმისა რომ დაგეხმარა რაღაცა გადაგარჩინა მეტნაკლებად მხარში გიდგას სადაც გაგიჭირდება რომ იმიტომ რომ შევარდაძეს მხარი დაიჭერა და არა გამსახურდიას. ღიმილის მომგვრელი იქნებოდა ჩვენ ქვეყანას რო არ ეხებოდეს. აბათიეთ. და ალბათ ქვეყნის ერთ-ერთი უბედურება ისიც არის რომ აი ამ კრიტერიუმებით წვეთავთ ჩვენ ქვეყნის ბედს. ამერიკაზე ორიენტირებული, იმიტომ არ გვინდა ვიყოთ, რომ ნუ რაღაც კონკრეტული პიროვნებების სიყვარული გვაქვს გულში ჩადებული ან სიძულვილი. ჩვენ ხო სიყვარული სიძულვილის გარეშე არ შეგვილია. თქვენ ზუიად იყვართ, მაგრამ გძულს შევარდნაძე, ხო? და იმას ვერ ხვდებით, რომ ეს სიძულვილი იმ სიყვარულს აუფასურებს. ასევე გძულთ ამერიკა, იმიტომ რომ ზუიად იყვართ. და ასევე გძულთ ევროპა, იმიტომ რომ ზუიად იყვართ. მოდით რა პიროვნების სიყვარულს ნუ მიაკლავთ ამ ქვეყანას. ქვეყანა რო გიყვარდეთ შეიძლება? და პიროვნებები მეორე უკვე ამის მიხედვით. გვიჭირს ქვეყნის სიყვარული ქართული. იმიტომ რომ მე ადრე ვახსენე ამ ეთერში მე უამრავი მიზეზი მქონდა უკმაყოფილო ყოფილიყავი შევარდნაძეთი წამოვედი მე მასთან სამსახურიდან მაგრამ სწორედ იმიტომ რომ დავინახე რომ მან რაღაცა გაუკეთა ამ ქვეყანას გაუკეთა მისი პიროვნებისადმი დამოკიდებულება ნამდვილად აღარ გამახსენდა. და არა იმიტომ, რომ მე გადასარევი პიროვნება ვარ. უბრალოდ რაღაც ამ წლებმა გამზარდეს ასე, ამ 25-მა წელმა. და ეწობა ვიღაცაზე ამ 25-მა წელმა არ იმოქმედა. და რა, ჩემ მშობლებმაც გამზარდეს ასე. ზარია ეთერში. ხო, ძალიან მაინტერესებს ესეთ თემაზე. როდესაც ნაციონალური მოძრაობის წევრები საუბრობენ არჩევნებზე, დამარცხების შემთხვევაში თითქოს აანონსებენ რევოლუციას. ჩემი აზრით ეგენი ყველა დასაჭერები არიან ამ წინასწარ გეუბნებით, მაგრამ თქვენი აზრით აქვთ ამის რესურსი მათ? დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძლივს დამაბრუნებთ იმ თემებთან, რა თემებზედაც საუბარს ვაპირებდი. ჩვენმა მაყურებლებმა სხვადასხვა თემა შევამთავაზეს. აქვთ მაგის რესურსი და ის რომ აანონსებენ აჯანყებას არ არის საფუძვლის მოკლებული. ეს აირაის და NDA-ის კლუბები მიუთითებენ მაგას. იმიტომ რომ აირაის და NDA-ის კლუბებში დაახლოებით თანაბარია, მაგრამ არსებობს გადაუწყვეტელთა დიდი ჯგუფი. Ну саварауდოა რომ გადაუ ეს ხალხი ვინცაც არ გადაუწყვეტია ვის მიცეს ხმა ნაციონალებს აღარ მიცემენ ნაციონალებზე თანხმობა განაცხადა რა პროცენტიც აქვს ნაციონალებს ის პროცენტი ფიგურირებს ამ გამოკვლევებში ესე იგი თუ რამე მიემატება მიემატება ქართულ ოცნებას და ну სხვა პარტიებს შესაბამისად ამ გამოკვლევებს ნაციონალები ხელს დაადებენ რომ გაყავდა არჩევნები, იმიტომ რომ არჩევნებში თანაბრები ვიყავითო. იციან მათ რომ თანაბრები
არჩევ ბოლომდე ვერ იქნებიან. მე რეხმები გადაანწილდება ქართული ოცნებისა და სხვა პარტიების მიმართ. მაგრამ იმისთვის, რომ დაძახილის საფუძველი ქონდეთ, ამიტომ ამ გამოკვლევებს ატარებინებენ ამ უთავმოყარეო NDA-ს და AIRA-ს, რომელიც მე თუ ვკითხავთ არ ცხვენენ ამერიკას. და აი ამ პირობებში აჯანყებისკენ მიყავთ საქმე, რომ მიზეზი ქონდეთ იმისი და ერთ-ერთ არგუმენტად გამოიყენებს სოციოლოგიას, რომ თქვა რომ გაყვება არჩევნები. ეხლა რესურსი აქ თუ არა, ანუ ხალხი გაყვება თუ არა. ჯერ ერთი დესტაბილიზაცია მოხდება. და მეორეც ერთი, მათ საქართველო იმდანაც არ აინტერესებს. მათ უნდათ რომ დასავლეთმა დაიჯეროს, რომ გაყვება არჩევნები. თქვენ ნახეთ, რომ დასავლეთი დიდი ინტერესით ეპყრობა არჩევნების თემას. მე რამდენად იფიცებს საქართველოს წარმომადგენელი, რომ არჩევნები პატრიოტიზმად ჩატარდება. და ისტორიას ამ დასავლეთს თუ კი დააჯერებენ, რომ გაყვება არჩევნები, ნაციონალების მიზანი მიღწეული იქნება. ზარია ისევ ეთერში. ბატონო, მოგესალმებით და დიდი პატივისცემას დიდასურებ თქვენს მიმართ. დიდი მადლობა. მოგლეთ მინდა შეგახსენოთ ეგრეს დროს ახსენეთ და კარგი იქნებოდა რომ დავით გურამიშვილის გავხსენოთ იქ ესეთი ლექსიდან. სანამ რუსი მოვიდოდეს ჩვენ-ჩვენი გადაგხვდებისო. ეხლა ესე გეტყოდეთ მე ამას. სანამ დი ამერიკა და ნატო მოვიდოდეს ჩვენ-ჩვენი გადაგხვდების და დანარჩენი ძენი კაცი ბრძანდებით და ეს პასუხს გავითვალისწინებთ. მადლობთ. დიდი მადლობა. კარგი გაგახსენდათ, იმიტომ რომ გურამიშვილი ტკივილიანი ქართველი იყო რა, ძალიან ერთი ილიაზროინდელი დამოკიდებულება ქართველების მიმართ სიყვარულით და ტკივილით და მეორე ალბათ გურამიშვილის და სამწუხაროდ გურამიშვილის შესაბამისად დაფასებული არ არის. და ეს სინამდვილე რომ ქართველების აღმახნული, ქართლელების აღმახნული კახელებმა დაღმაფარცხესო, ეს სინამდვილე მთელი თავის სიმწარით სწორედ გურამიშვილმა მოიტანა. მგონი ისევ ზარია ეთერში. გისმენთ, გამარჯობა ძმა. მოგესალმებით. სალამ. აი ახლა მე მინდა უპასუხო აი პერანდელი ქარბატონების გამოსვლას, რომლებიც თავკუდ მოგლეძინე ლანძღავენ ამერიკას, ევროპას და აქებენ რუსეთს. ნუ დაავიწყდება ნურავის, რომ რუსეთმა უკვე სამჯერ მოახდინა საქართველოს ოკუპაცია 1801 წელს, 1921 წელს და აი 80-იან წლებში და 2008 წელს. რამდენჯერ ქართველიერი ამ მუსულმანურ ვეშაპებს მარტო შეატოვა რუსეთმა ხელში. რუსეთი ყოველთვის იყო და არის დამყრობელი. რუსეთმა წაართვა ციმბირის ხალხებს, სახელმწიფოები მიწა ჩრდილოეთ კავკასიის ხალხებს, ვოლგისპირეთის ხალხებს. ეს რატო არ ახსოვს? რომ არ ყოფილიყვნენ ქართველი თერგდალეულები მე-19 საუკუნეში, დღეს ჩვენ ქართველები კი არ გვერქმეოდა, ჩვენ გვიქნებოდით რუსები. ანარად აი სულ გასული საუკუნის 1978-ის კონსტიტუციასა დაკავშირებით, როცა გვარქმევდნენ ენას, ჩვენი ახალგაზრდობა რო არ ყოფილიყო, აი ბევრი ეხლა რო გამოდიან და გრძელენებს იქნებენ, მაშინ ჯაგებში იმალებოდნენ, ბუჩქებში იმალებოდნენ. ძალიან დიდი ბოდიში რომ ესე აღელვებით საუბრო. დიდი მადლობა და დიდი ბოდიში. პირიქით, უნდა ავღელდეთ. არის საკითხები, რომელსაც აღელვება სჭირდება კიდეც. ადამიანთა აღელვება. და გურამიშვილის თაობაზე რეპლიკა. დიდი მადლობა კიდევ, იმიტომ რომ ჩემი სათქმელი ძირწილად ბრძანეთ. აი ამ რუსულ და დასავლურ საპირწონეში.
ერთ-ერთი ქალბატონის ინტონაციაში იყო, რომ ყველა დაამარცხა რუსეთმა და ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთო. ვიღაცა თუ ყველა სამარცხებს, ალბათ იქ არის სწორედ საჭირო, რომ შენ სადო რომ აინს გაემარჯო. დაწოლა და დამორჩილება. თან იქამდე სანამ ის შეგიტევდეს, შენ რო გამზადებული ხარ დასამორჩილებლად, ალბათ არც ადამიანს გამოადგება და არც ქვეყანას. ამ ხრივ მართლა ღირსებაზე ლაპარაკს აზრი აქვს, მაგრამ და იდეოლოგიის არ ქონასაც აზრი აქვს, მაგრამ ამაზე საუბარს. მაგრამ თან ღირსებაზე ლაპარაკობა, თან რუსეთის კეთვალი გაგექცეს და თან დაუშვათ, ან მის მიმართ დამთმობი იყო, ეგ ცოტა გაუგებარი პოზიცია. ხო, რაც შეეხება ჩვენ 25-წლიან უბედურებას, ჩვენ ველით რო და ეს იგულისხმება ამ პოზიციაში, რომ კარგად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ დაუშვათ რუსეთთან რო ვიყავით, კარგად ვიყავით და მოდი რა მიბრუნდეთ რუსეთთან და კარგად ვიქნებით. დაახლოებით ასეთია ხო პოზიცია. კი, მაგრამ თუ ვინმესთან უნდა მიბრუნდე და ისე იქნები კარგად, ეს ხო ნიშნავს, რომ დამოუკიდებლად კარგად ყოფნა არ შეგვიძლია. და თუ დამოუკიდებლად კარგად ყოფნა არ შეგვიძლია, ის პარტნიორი მაინც აირჩიე, რომელიც უფრო მომგებიანია. პრაგმატული მაინც იყავი. დღეს რუსეთი თვითონ ვერ დგება ფეხზე. ეკონომიკა რა დღეს შეაქვს დაახლოებით გასაგებია, იცით, ხო? და კარგად რო იყო რუსეთი, იყო იმის გამო, რომ ნავთობ დოლარებს ეძახის რუსი, ნავთობ დოლარებზე იჯდა. თავდება ეს ნავთობ დოლარები და რისი გამკეთებელია რუსი წარმოუდგენელია. თვითონ რუსეთ შეიძლება დაიშალოს და სად მიდიხართ გაუგებარი. და ის პარტნიორი მაინც აირჩიე, რომელიც თან აგრესიული არ იქნება. ამ ტანკების დაყენებაში ხუთი აქვს, ოღონდ თოფი დააჭერინა ხელში, მაგრამ იგივე ამერიკა ტანკებით არ გელაპარაკება არც შენ, არც ერთ ქვეყანას, თუ კი იქ რეალურად ძალადობა არ გადაწყვეტა. მე არ ვიძახი, რომ მშვიდობის წრედია, მაგრამ ვიმეორებ, ფეხზე დააყენა საკმაოდ ძლიერი ქვეყნები, იქ იაპონია, საშინელი საქმე უკნა იაპონიას, ორი ატომური ბომბი დაარტყა, მაგრამ მერე თვითონვე შეუწყო ხელი მის ფეხზე წამოყენებას და დღეს იაპონია მანქანების ბაზარზე ამერიკას ედავება, ხომ? ანუ რაღაც უფრო რეალურ ურთიერთობებზე ორიენტირებული ქვეყანა. ამიტომ ვიძახი, რომ მოდით რა იმ ინერციით ნუ გადავწყვიტოთ, რომ საბჭო კავშირში ცხოვრობდით. ეს დღეისთვის აღარ გამოდგება. ზარია ეთერში. ბატონო რამაზ. გამარჯობათ. ყველასა კარგად უნდა ვიყოთ. ჩვენ მეზობლურად, თორემ ჩექლები კი არ გვინდა თავზედადებული. უნდა ვიყოთ ყველასა კარგად. ახლა თქვენ ახან ძანეთ, რომ აგერ დგასო რუსული ტანკებიო. რუსი თუ ადამიანებს, ქართველებს უხარიათ, რომ აქ დგას. მათ ისიც უხარიათ, რომ მთლიანად დაიპყრო საქართველო რუსეთმა. კიდე მოახდინეს მერამდენი ანექსია. ეხლა რუსეთიო ის რა ქვია, იპყრობდა დამპყრობელი ყველაფერი არის, აწაუგეო ომიო, სამაგიეროდ სულ პირველად ყველა ვიცით, რომ ეს ქვეყანა იყო ერთი ბეწო, მოსკოვსკი რუს. საიდან გახდა ამხელა მეექვსე ის, რომ დაიჭირა ჩემ დედამიწაზე, დაიპყრო ყველა ქვეყანა და სულ ავტონომიებად არის გადასხერილი მთელი რუსეთი. ყველას უნდა გამოსვლა მისგან და გაქცევა. მარტო ქართველების ერთ ნაწილს უნდა მაინამაინც იქ შესვლა ისევ. მელას თავისი მახშობელო უყვარდა. ნუ რაღაცა წარმოუდგენელი ხდება ზოგიერთი ქართველის ფსიქიკაში. იცით რა არის, ერთმა კაცმა დარეკა ასე თქვა. ქართველები იქო, ჩემი ნათესები მუშაობენ რუსეთშიო და რუსები ეუბნებიანო, ქართველებმა სულ დაკარგეთ ღირსება, რომ რასაც ჩვენი მთავრობა გიკეთებს, კიდე რუსეთში გინდათ, ხო? და მე კიდე ისმინე და ამთავრო, რომ საბჭოთა კავშირში თქვენ რო ბძარეთო, ქურდობა იყო,
ქურდობა იყო საავტოფოდან დინდი წამლები რა არ მოქონდათ, ყველა იძალცებოდა სახელმწიფო საერთო საბჭოთა კავშირის მასშტაბით. იძალცებოდა ყველა ფაბრიკა ქარხიდან თუ რამე წასაღები იყო მიქონდათ სახლებში. აი ასეთი ის იყო, და ყველაზე მდიდარი ვიყავითო. არაფერს არ წამიცია, მე თბილისური ტასაცმელი და მე გახლავს თბილისელი და არა რუსთაველი. კარგადებული. დიდი მადლობა. დიდი მადლობა და დაუბრუნდები, ну, ქალბატონთან საკამათო რა მაქვს. ამ შემთხვევაში უკვე ითქვა ეს პოზიცია. დაუბრუნდები იმ თემას, რომ მოდით რა ამ 25 წელიწადში იმის შეფასებას გავაკეთოთ, ამ 25 წელიწადში რა დაშავდა ქვეყანაში თვითონ ქართველების გამო. უამრავი ქარხანა საქართველოს ტერიტორიაზე მყოფი დაჭრეს და გაყიდეს ჯართად. რუსი გეუბნებოდა რომ ჯართად გაყიდეო? დღეს ის ქარხნები უკვე ცარიელი შენობებია. მახსოვს რომელიღაც სასტუმროებში და მე ზაზე იმის ფასანაურისკენ მივდიოდით იმ პერიოდ 90-იან წლებთან ახლოს და არის გამოშიგნული შენობა, მარტო კედლებია. და რა ხდება მეთქი, აქ ქოსასტუმრო იყო. კიო, მაგრამ მოიპარესო მთელი ხის მასალა და წაიღეს. ესეც ქართველები ვართ. მე არ ვამბობ, რომ ყველა ქართველი ასეთია, მაგრამ აი ამ ნაბიჯებმა, რაც ქართველებმა თუ შეიძლება ითქვას უქენით საქართველოს, არაფერი, არანაირი როლი არ ითამაშა იმაზე, რომ დღეს კარგად ვერ არის საქართველო. პარტიული ინტერესებით და თავის საკუთარი ინტერესებით ეროვნული ბანკის პირველი პირი პრეზიდენტი რაღაც ნაბიჯებს რო ადგავდა ისეც, რომ ყველას ქონდა იმის ეჭვი, რომ ეს გაძვირება ვალუტისა პოლიტიკური მიზნით ხდებაო, მე მოიხსნა ეს პრეზიდენტი, ნუ დაუმთავრდა ვადა და ვალუტა წელში გაიმართა. თუ ეს მართლა პოლიტიკური მიზნებისთვის ხდებოდა, ეს ხო ნიშნავს, რომ იმ ადამიანმა თავის პოლიტიკური ორიენტაციის გამო მთელი საქართველო გაწერა. ამას რატო არ ვაკვირდები და ამას რატო არ ვთვლით? ეს ის რუსეთის დაკვეთაა ან ამერიკის? ამას რატო არ ვთვლით ჩვენ უბედურებად? ეს არის გაუგებარი. ისევ ამაყად რომ მიგვაჩნია, რომ ყველაზე კარგი ერი ვიყავით და ასე შემდეგ, ჩავხედოთ სიმართლეს თვალებში. ამ პოზიციით ვიყავით ხო, კარგი, ყველაზე კარგად ცხოვრები, რომ საკუთარი სახლ რაც ითქვა კიდეც მაყურებელმა, საკუთარ სახლში მიქონდათ ყველაფერი და ის სახლები კარგად იყო, მაგრამ ქვეყნისთვის ბევრი არაფერი გაკეთდა, ცოტა გაკეთდა იმასთან შედარებით, რაც ქვეყანა სჭირდება. და კიდე უფრო ცოტა გაკეთდა აგერ ამ 25 წელიწადში. და ის პერიოდი ამოტივტივდა, როცა ქართველი ერეკლე ვახსენებს და საწალი ერეკლე გამწარებული ებრძოდა მონების მონადგაყიდვის პრაქტიკას. ადრეც ჰქონდა ამაზე საუბარი, ქართველები იყვნენ მაშინ თურქეთში, რო ყიდდნენ თავიანთ მეზობელსა თუ ნათესავს. ესიც საქართველო. ესეც საქართველოა და ის ქართველებიც საქართველოა, რომელიც თავს წირავდნენ. ამ 25 წელიწადში ახსენა ერთმა დღეს ვინც დარეკა, ბიჭებმა გაწირეს თავი, რომელზედაც საერთოდ არ იფიქრებდი, რომ ან პატრიოტიზმი აქვს, ან თავგანწირვა შეუძლიათო. აი პირტიტველო ბიჭებმა მოკიდეს იარაღს ხელ და მართლა გმირულად იბრძოლეს აფხაზეთში. ესეც საქართველო. და ის ვინც გაყიდა ისიც საქართველოა ეს ქარხნები. და
ამ ორივე საქართველოსში როგორ მე უნდა მოვახერხოთ, რომ ერთ ცუდი ნაკლები იყოს და კარგი მეტი. და თუ საკუთარ თავში ეს ცუდი არ დავინახეთ, ის კარგი და იჩაგრება და ცუდი ისევე არსებებს. ზარია ისევე თერში. გამარჯობა. ბატონო რამაზ. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო რამაზ. სალამი. რა მინდა ვთქვა? კი ბატონო. ის საზოგადოების მცირე ნაწილი, რომელიც რუსეთისკენ იყურება, ისინი არიან უბრალოდ დაბალი დონის რუსოფილები, თორე მე-18 საუკუნის დასაწყისშივე დიდებული წინაპარი სულხან საბა ორბელიანი და მისი სამეგობრო უკვე ევროპისკენ იყურებოდნენ და ნახევარი ევროპა მოიარა სულხან საბა ორბელიანმა, რომ საქართველოს გზა აუცილებლად უნდა ყოფილიყო ევროპისაკენ. ეს გზა არის შეუცდომელი. ეს აუცილებლად გჭირდება ჩვენ. და ამას ჩვენ ძალიან მალე მივახცეთ. აი ამის თქვა მინდა მე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მე ვალში ვარ თქვენთან. არ გამხსენებია სულხან საბას ამბავი, თორე თორე ძალიან კაფეო მაგალითია და აი ავსა და კარგს რო ვაზარებდით, აი სულხანიც იყო ჭარმაგმა და კაცმა მართლა მოიარა ევროპა და რო ჩამოვიდა წვერით ათრიეს. აკაურმა სამღვდელო პირებმა, რადგან ევროპისკენ გზა რო გაეხსნა, სულხანი შეპირდა და ევროპამ თქვა, რომ ჩემი ინტერესი იქნება თუ კათოლიკობას მიიღებთ. ჩამოვიდა სულხანი და დააყენა ის საკითხი, რომ მივიღოთ კათოლიკობა და დაუკავშირდეთ ევროპასო. წვერით ათრიე, როგორ ბედავრო კათოლიკობაზე ლაპარაკობო. და რატო ის რო იქ რო კათოლიკობა მიიღოთ იმ პერიოდში, შეიძლება ამ მამების სოციალური სტატუსი შეცვლილიყო. ახლა არ ამგონია, რომ ქვეყნის პატრიოტი რომელიმე უფრო იყო ვიდრე სულხან საბა. და პატრიოტული მოტივით იმის ახსნა, რომ რატო არ მივიღოთ კათოლიკობა, იმიტომ რომ ჭეშმარიტი მართლმადიდებლები ვართ და არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა გავწიროთო, არ ამგონია, რომ ესიც ეროვნული ინტერესებით ნაკარნახევი პოზიცია იყოს. დღეს უკვე საბედნიეროდ ეს რელიგიური საკითხი ასე მწვავედ არ დგას. და მწვავედ არ დგას კათოლიკობასთან მიმართებაში, თორე არც ის ქართული ეკლესიის ის წარმომადგენლები, რომლებიც კათოლიკოსს უფრო ძიმე ბრძოლას უცხადებენ იდეოლოგიურ, ვიდრე რუსულ მართლმადიდებლობას, არ მიმაჩნია, რომ ისინი ქვეყნის ინტერესებით მოქმედებენ. იქაც პირადი ინტერესებია, მე მგონი, წამყვანი. და საერთოდ ქვეყნის ინტერესი რას ნიშნავს, ძალიან ხშირად ან არ გვესმის, ან არ გვინდა, რომ გავიგოთ. ქვეყნის ინტერესი ნიშნავს, რა გადაარჩენს ქვეყანას. ამ მისკენ ნაბიჯის გადადგა. სულხან საბა ჩათვალა, რომ ქრისტიანობის ფარგლებში ეს ცვლილება გადაარჩენდა ქვეყანას. წვერით ვათრიეთ. და იმედი ვიქონიოთ, რომ ასეთი მძიმე თემები ნაკლებად ამოტივტივდება მომავალში და საქართველოს ისტორიაში უფრო მეტი ადგილი დაეთმობა იმ ადამიანებს, საქართველოსში საერთოდ უფრო მომძლავრდებიან ის ადამიანები, რომელიც ქვეყნის ინტერესით გადაადგავენ ამა თუ იმ ნაბიჯს. და ათვლის წერტილად ეგ იქნება, ჩემ ქვეყანას რა ვარგეო, ხო, ილიასეული ათვლის წერტილი. და უბრუნდები ისე ბზობის დღესასწაულს. დღეს საქართველოს სჭირდება კარგი ქრისტიანები,
მითუმეტეს ამ ცივილიზაციათა დაპირისპირების პირობებში საქართველოს სჭირდება ის ქრისტიანები, რომლებიც ემხრობიან ქრისტიანული სამყაროს ერთიანობას და შიდა დაპირისპირებებს მართლმადიდებლებსა და კათოლიკებს შორის წინაპლანზე არ წამოწევენ. გავაცნობიეროთ, რომ ეს ისევ იმ რუსეთის წყალზე დაასხავს, წისქვილზე დაასხავს წყალს, რომლის ტანკები თბილისზეა მოშვერილი აგერ ცხინვალიდან და ქვეყნის ბედიღბალი იქნება ამ შეფასებებში გადამწყვეტი. ამის სიმბოლო იყოს ის ბზა, როგორც უკვდავების სიმბოლო, რომ ქვეყანაც უკვდავი იქნება და ჩვენ მოვახერხებთ ვიყოთ ისეთი ხალხი, რომ ხელი შევუწყოთ ქვეყნის ამ ბზასავით უკვდავებას. გისურვებთ მეძნიერ დღესასწაულს ეხოს და ერთი კვირის შემდეგაც. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.